მამისა და დედისა და სულის წმინდისათან. დღეს არის სერაფიმ სარობელის სენების დღე, ქართველებს ძალიან უყვართ. ცხოვრობდა მე-19 საუკუნეში და 8-ჯერ გამოეცხადება ღვთისმშობელი თავის ცხოვრებაში, მიწიერ ცხოვრებაში და ის ამბობდა, რომ თავარია ღვთისმადლის მოხვეჭაო, ღვთისმადლიო. და მადლის გარეშეც რა არის ადამიანი? მე ხშირად მოყავს წარსული, რატო? იმიტომ რომ ქართველი რო ხარ, მიხვდე რომ მადლის გარეშე არაფერი არ ხარ და კიდევ ახლა გაგიმეორებ, რატო არ ხარ არაფერი. აი 70 წელი ავიღოთ, ესაც ქვია საბჭოთა საქართველო. რა ხდებოდა მასმედიით? ესე იგი უარყოფილი იყო ღმერთი. ასევე პროფესორ-მასწავლებლები 70 წელი სკოლებში და იმებში უმაღლეს სასწავლებლებში გვასწავლდნენ ეს ცხოვრება წარმოიშვა აფეთქებისგანო და ადამიანი მაიმუნისგანო და ეს თქვა პროფესორები და მასწავლებლები ქართველებს, ქართულად მოლაპარაკეებს. და ამ დროს მე სხვა იმ დროს ვიყავ, მე ვარ 77 წლის და ახლა ვგებულობ რომ ნიუტონი, პასკალი, ძალიან ბევრი ფიზიკოსი, მათემატიკოსი ყოფილა მორწმუნე, მათ ქვია იდეალისტები. 70 წელი საზოგადოებაში იყო ჩაკეტილი და მათ შორის საქართველოს და მეც ბიბლია გაგებული მქონდა, მაგრამ შინაარსი არ ვიცოდი. ახლა კიდე საშუალება გააქვთ. ეს ბიბლია დაწერილია სულიწმიდით, რასაც ქვია ღვთისმადლი, რასაც სერაფიმ სარობელი ამბობდა, სულიწმიდა ეს მოხვეჭა მთავარია. და ამას სულიწმინდის ძოდის ვიბეჭდები ჩვენ, როცა ვინათებით მაშინ არ ვდის გავარგავთ ამ მათს. როცა ცოდვებში ვართ, სიზვაში, მრუშობაში, ლოცვაში და განკითხვაში. როცა ესე იგი ჩვენი სწავლებით სანამ არ იქნება მეორედ მოსვლა, ბოროს სულს აქვს მოქმედების თავისუფლება და ყველა ადამიანს ყავს როგორც ფარველი ანგელოზი, ისე ბოროტი სული. რაც შფოთი რომაა ჩვენში, გაგეს ძილი რო არ გვაქვს. ჩვენი ცოდვების გამო ბოროს სულს ეძება ძალა და რა არის ბოროტი სული? კარგად ჩანს, ახლა უყურებდი მიტინგს ხდებოდა გერმანიაში. რევს აკეთებდნენ მომიტინგეები, მანქანა 600 მანქანა დაუწვიათ. ესე იგი თან მარტო ცეცხლოვანი ბოთლებს კი არ ისვიან, რაღაც ისეთი მოწყობილობა აქვს, მე უყურებდი თვითონ ტელევიზორში. რომ ესე გასე პატარა რაღაცაა და შეუბერავდა ცეცხლით, ესე იგი წვამს, მანქანა იქნება თუ სახლი იქნება და ამით ისე თქვა მინდა რომ ისინი ხო გერმანელები ხო ჩვენ ახლა გშურს იმათი რომ იქ უმუშავას მეტი აქ ვიედერაკ მუშავს იქ ესე იგი შერო ქართველი ხარ იმდენს არ უხდიან როგორც გერმანელს, მაგრამ მაინც მიდიხარ, იმიტომ რომ აქ მეტი ის არის სიდუხჭერე, მაგრამ აი ჩვენთან ეს ახლა პირველად ნახე ქართველი მომინდიგეები რომ ცეცხლოვან ბოთლს ხროდნენ და რამდენიმე ხნის უკან. ესე იგი ეს იქიდან მოდის და რატომ მოდის იქიდან? ჩვენ აქ მატერიალურ სიდუხჭერეში ვართ, მაგრამ ჩვენში მადლი არაა დაკარგული, ამიტომ ჩვენ როცა გამოვსკამთ აღშფოთებული ვართ ამ სიდუხჭერით, ხშირად ვამბობ დედა იქა, შვილი აქა, მაგრამ არ ვართ გაბოროტებული და ისინი ვინც ესე იგი იქანე ამ ცეცხლოვან ბოთლებს რას გვანან ესენი ზოგიერთი მომინდიგეები როგორ ილანძღებიან, ესე იგი თუ საწინააღმდეგო სიტყვი როგორც ესე იგი მე მახსენდება კომუნისტური წყობა რა გააკეთეს კომუნისტებმა დაანგრიეს დაზდები, დახვიდეს მოწმეები და ახაც ეს მასმედია რო ქვია, ზოგიერთ დიასას ლიბერალური არხები ქვია. ის გაგვინადგურა ხშირად მაბობ სულიერი შვილები, ბულსიტყვაობების და ცოდვების რეკლამირებით. ხო ეროვნებით ქართველები არიან, ამიტომ ქართველი რო ხარ და თუ მასხოვრის კვარტია ჩვენთან, თუ ღვთისმშობლის პერანგია, თუ იყო კოლხეთი, იბერია, თუ 14 დამწერლობაში შენი დამწერლობა, თუ იფიქრებ რომ ეს იმიტომ რომ ქართველი ხარ, იმიტომ რომ რაღაც ქართული ენა ყოფილა განსაკუთრებული ან ქართული სისხლი, მაშინ ითი განსხვავდები გერმანელებისგან. გახდნენ ფაშისტები ამბარდამლებისა გამო, მაშინ ითი განსხვავდები სატანისაგან. ანგელოზი იყო გამორჩეული და ამბარდამლებან გახდა ბოროტსულა და ამიტომ რაც ვიყავით, მადლობა უცხარეთ მე და დღეს არაფერი არ გვაქვს ჩვენ სატრაბახო. იმ ერთმოწმუნეს რო აგინებ, რატომ ჩარგვას ფიზიკურადო? შენ ძმას სისხლი დაყვარი 91 წელს. ძმას ყიდი 200 წელი თუ მეტი და გაგედე 1.5 მილიონი მეტი თუ არა, ქართველმა ქართველი. ამაში ას გეუბნები რომ სხვას მაშინ განიკითხავ და მაშინ გიქნება სიზრვილი. როცა არა გაქვს ცოდნა იმისა რომ მადლის გარეშე ქართველიც რო იყო, თუ მინდა ევროპელი იყო, გერმანელი იყო, ხარ ფაშისტი. ამიტომ ამას მიხვდები რომ მადლის გარეშე აი მიტინგებსაც რო დააკვირდე რა ხდება ევროკავშირში, ეს საბერძნეთია თუ სხვაგან,
როგორც ხან ცოცხლმა ამბობს, იგი მადლობა სიდუჭირის რაღაცა მოაგდება, და რაღაცა როგორ ბოროტდებიან. რატო? იმიტომ რომ მადიაგდია. შეიძლება ჩვენს ახლა შეწუხებულები ვართ, მაგრამ სიდუჭირეს ქართველი ხალხი არ მიყავს იქამდე რომ ესე იგი გაიმეტოს და მაგრამ რო ხედავთ იმეტებს ზოგიერთები უკვე რატო? იმიტომ რომ შეგავლენა ხდება. შეგავლენა ხდება უღმრთობის და ღმერთმა დაგვიფაროს უღმრთობისგან, იმას უღმრთობას ქვია მადის გარეშე ყოფნა. მადის გარეშე და მამა გაბრიელის მაგალითსაც მოვიყვარო. მამა გაბრიელის იმაში რომ ნახოთ ახლა სადაც ცხოვრობდა. იქ არ არის ადგილი, სადაც ხატები ესე იგი კედელი არ ჩანს, იმიტომ რომ იმდენი ხატებია და ზოგიერთი ხატები კიდე მამა გაბრიელის აღებული გაქვს სანაგვიდან. კომისიის წყობის დროს. და ვინ გადააგდო ქართველმა. ამიტომ არაფერი არ ახლა დამერწმუნე. მადის გარეშე. და ამას თუ მივხვდები რომ მადიდ ხარ და იყავი კიდევ ვიმეორებ წასულში ისე არ გავიმეორებ. მადლობა ღმერთს, მეც მიხარია, მეც ჩვენი წინაპრები ერთგულებიდნენ და იმ ერთგულებისა გამო შევინარჩუნეთ ჩვენ მეუხება ღვთისმშობლების ფარგლობით და ღვთის მადლით. ეს მადლი არ მოგაგო ღმერთმა. ჩვენთან არს ღმერთი.